მინდა ჩვენ ტელევიზიით პირველი არხის მეშვეობით გადაიცეს ეს სიუჟეტი და მომისმინოს ყასტრანსგაზის უფროსი და მივმართონ თავის უკანონო გადაწყვეტილება გაუქმოს, რის გამოც მოქალაქეს როდესაც აქვს დავალიანება 200 150 და მაღალი თანხის დავალიანება, ყასტრანსგაზს უფლებას იტოვებს იმისა, რომ აქვს უფლება მილის ჩაჭრისა, მე რის გამოთაც უფლება აქვთ მილის ჩაჭრა. როდესაც არის უკანონო, მერე ჯარიმას აკისრებენ ჩვენ აბონენტებს. მაგ დავალიანების გამო 40 ლარების და რაოდენობით ჯარიმას აკისრებენ. ეგ არის უსამართლობა. მე მინდა რომ დაუყოვნებრივი მოხსნან ეგ ჯარიმა, მოუხსნან ყველა აბონენტებს და არ იყოს ეგ ჯარიმები. ადამიანს იმ დავალიანების საშუალება არ გააჩნია, დაფარვის საშუალება არ გააჩნია, და იმიტომ რომ იმ 40 ლარს გადაიხდის, ის 40 ლარს ურჩევნია იმ აბონენტს მოიხმაროს თვითონ ოჯახისთვის მთელი ზაფხულის მანძილზე და თქვენ აკისრებთ უყურებთ მაგ 40 ლარს, რომ თქვენ ჯიბები შეიმსოთ. ეგ არის სირცხვილი. თქვენ უნდა გწვენოდეთ მაგისა, მაგ საქციელისა. თქვენ გინდათ თქვენი ცხოვრება აიწყოთ სხვის უბედურებაზე, მაგრამ არ გეღირსებათ. სხვირიდან ამოგივათ სხვისი ფული. გარდამავალი.